Rusetul Ucrainei somi ședegat electroenergia ze pase begaizarda, ramat Europa și inflația gamoizuie. Saberznet și inflații sunt maciunebeli ori nici n-ar rițu se auida. Saberznet este maștabit electroenergia ze gada sa hadis gazrta sa protestepe. Haidari și Avdroi stuis ora sa electroenergia armie zodeva. Holoata sa ora sojah, sagmari si sa webi araux. Titko șua sa ugune e pșiu tsorupt. Ცხელი სუპი და სადილი. Ათენის ღარი ბუბნებში კვლავ გაიხსნა სოციალური სამზარეულოები. Სამზარეულოს დამფუძნებელი კოსტასი ამბობს, რომ ინფლაცია ყველაზე მეტად დაბალშემოსავლიან მოსახლეობას აზარალებს. დედაჩემის პენსია მხოლოდ 288 ევროა. 250 ევროს კი ქირაში იხდის. Გარდა ამისა არის ელექტროენერგიის, წყლის, საკვებისა და წამლების გადასახადები. Bolo sami ațlăulis განმავლობაში საბერძნეთისთვის ეს ყველაზე მძიმე ინფლაციაა. Maiში ინფლაციამ 11% გადააჭარბა, რამაც ფერმერებიც დააზარალა. Კუნძულ ნაქსოზე ფერმერთა გაერთიანებაში 1200 ფერმერია გაწევრიანებული. Გაერთიანების პრეზიდენტის განცხადებით, თუ მათ ათენიდან ან ბრიუსელიდან დამატებითი დახმარება არ მიიღეს, 150 ფერმერს მეურნეობის შეწყვეტა მოუწევს. Inflația de ცხოველებისთვის წყლის მიწოდება ან მინდვრების ირიგაცია საათში 7-8 ევრო ჯდებოდა. Ახლა ეს 28-30 ევრო გვიჯდება. Ერთონა სასუქს 300 ევრო ყიდულობდით, თუმცა ახლა ეს 1000 ევრო გვიჯდება. Კრიზისი რეალურ საფრთხედ იქცა. Ბოლო დროს 300-ზე მეტი ძროხა და 3000-ი თხა და ცხვარი დახოცეს. Აქაურობა ცხოველების საკვებით იყო სავსე. Ახლა არაფერი დარჩა. Ახალი საკვების ყიდვაა საჭირო, მაგრამ ფასები იზრდება. Ფერმერებმა კი არ იციან ცხოველების საკვების შესაძენად, საიდან მოიძიონ დამატებითი თანხები.